დავწეროთ, რომ ესე ვუთხრათ მერე მაიკლისაც. ცოცავი არ მინდა, მინდა რომ ვიცოდე როდის ვარ და როდის არა. ხო. თუ ჩვენ ეხლა მოლაპარაკებთ, რომ ჩამოვალ იქიდან და იქიდან მაშინ დავიწყებთ. ეხლა ერთი კითხვა მაქვს კიდე. პრინციპში იმ დროს არა. შენ იქნები able იქიდან, კაი, ამას მე წამოვიყვანი. იქიდან, კალათბურთიდან ღამე უკან წამოხვალ ბრუკლინიდან, მანქანით. არა შენ რა. წამოხვალ. შეგიძლია ტარება? ბუციანი რო ვარ? ხო, მაგიტომ რომ გვიჭირს და იმ. Hello, Dolly face. ვიცი არა, როცა აი უცხო გარემოში ვარ, აი მაშინ მიჭირს რომ წავიკითხო და რაღაცეები და შევუხიო, თორე გზა როდესაც ვიცი, არ მიჭირს. ხო. მე ორჯერ დააჭირე და ნელა ითვლი. არა, სუსუნე. ეს არა, ჩქარია. ეს ჩქარია, მერე medium, მერე low. აა Smell my feet, ხო და დედა. ისა რა ქვია. ვიდი უსუნე. იმიტომ. შენ მოკლედ თუ შენ ეხლა Wednesday დაგჭირდება რომ ბავშვი კალათბურთზე ჩამოვიყვან ხოლმე, ეს ეხლაც არ არის პრობლემა, გადავცვლი აი ამეებს. ხო. და გავითავისუფლებ Wednesdays და Thursdays ვიმუშავებ.